ყოველდღიური სურვილების მაქსიმალური დაკმაყოფილება. ჩემთვის ბედნიერება არის, აი ზოგადად ყველაფერი, მაგალითად ჩემ მეგობრებთან ერთად გასვლა და მოგონებების შექმნა. აი ყველაფერში ვხედავ სიხარულს, ამიტომ ჩემთვის ყველაფერია ბედნიერება, ესე ვთქვი. ჩემი ბედნიერება, ჩემი ოჯახი და ჩემი საყვარელი ადამიანების კარგად ყოფნა. არის რთული კითხვა არის. ალბათ საყვარელი ხალხის სიხარული და საკუთარი ცხოვრების კმაყოფილება. ეს ბედნიერება რო ქვეყანა არის აწყობილი და რო გიხარია ცხოვრება. ბოლოს როდის იგრძენის თავი ბედნიერად თუ გახსოვს? როდესაც ჩვილი შემეძინა. ადამიანებმა ერთმანეთს უნდა დავაფასოთ და ბედნიერები ვიქნებით ყველა. ყოველ დღე დილით როცა იყვიძებ, უნდა თქვა რომ ბედნიერია. რომ ის დღე უკეთესი იყოს შენთვის და შენივე მომავლისთვის. ყველა დიდი ბედნიერება ეგ არის, რომ ვინმე სენდობი და სანდო ადამიანი ყავს და კაი მეგობარი. ბოლოს როდის იგრძენი თავი ბედნიერად თუ გახსოვთ? მე სულ ბედნიერია. მე ვფიქრობ, ყველაფრის მიღწევა ძალიან ძნელია. ცირედით უნდა დაკმაყოფილდეთ და ვიყოთ ბედნიერები ჩვენ საყვარელ ადამიანებთან ერთად. ბედნიერება როდესაც გიყვარს და უყვარხართ. ბოლოს როდის იგრძენი თავი ბედნიერად? დღეს. მაგალითად დღეს დილით დედასთან ერთად სასერინოდ ვიყავი გასული და მაგან იმდენი მოგონება მომცა, რომ უკვე ბედნიერი ვარ. ჩემთვის მაგალითად ბედნიერება არის ჩემთვის საყვარელ ხალხთან იყო, მაგალითად ჩემ მეგობართან. ჩემთვის რა არის? ჩემთვისაც დაახლოებით იგივე არის. ჩემთვის საყვარელ ხალხთან ვიყო და ვაკეთო ისაც მე მიყვარს. იყოს მშვიდობა პირველ რიგში, ვერ მქონდეს ჯანმრთელობა. და ყველა ჩემს ირგვლივ მყოფნი, ვინც მიყვარს და ვისაც უყვარო, ყველა კარგად რომ არის. ბოლოს როდის იგრძენი თავი ბედნიერად? გუშინ. რა მოხდა გუშინ? გუშინ მე ვიყავი დაავადების დღეზე. ადამიანისთვის ბედნიერება ის არის, თავის ოჯახია ბედნიერება. სხვა რაღაცეებიც, აი პატარა ნივთიც კი აბედნიერებს ადამიანს. თუნდაც წარმატების მიღწევა, ყველაფერი ბედნიერებაა, ოჯახის სიყვარული და ნებისმიერი რამ, ანუ უთვალავია და ვერ ჩამოთვლი. თქვენ ბედნიერი ხართ? კი. კი. ბედნიერება არის სიყვარულში. მე სულ ბედნიერი ვარ. ჩემ გარშემო წრე როცა აკმაყოფილია და მე თვითონაც რაღაც წარმატებას ვახცევ კონკრეტულს, ბედნიერებას ყოველთვის ვურს. შეიძლება ვიკითხოთ ყვავილებისთვის არის? შეყვარებულებისთვის. ბედნიერ დღეს ვიცხოვრე. დიდი მადლობა თქვენსაც.